მოგესალმებით. ფიქრობ გუშინდელ ჩემს გამოსვლამ ნახო გაგანახათ ჩემი სულიერი მხარე. თუმცა გუშინ არ მეხო დრო თქვენთვის მეჩვენებინა ჩემი ხედვაში დედაგარე პოლიტიკასთან დაკავშირებით. დღევანდელი პოლიტიკური ატმოსფერო ნამდვილად მაძლევს უფლებას თქვა რომ პრობლემები გადასაწყვეტია თითოეულ დარგში. დღეს შევესწრებთ გადმოგცეთ ჩვენი ყველა ის მოსაზრება და ხედვა საქართველოს წინსა და გაძლიერებისათვის. მე გავხსენებ ნოდარ თუმბაძის ციტატას. ადამიანი ყველაფერს შეიძლება შეეგუოს. უხარისხო ფიქსაციას, ტანსაცმელს, პურს, უფრო მეტიც ადამიანმა შეიძლება გაუძლოს შიმშილს, სიშიშვლეს, სიცივეს, სიღატაკეს, მაგრამ სულიერ სიღატაკეს ვერასოდეს შეეგუება. ჩვენი ქვეყანა მყარ ღირებულებებზე აგებული. როგორც ბატონმა გოგამ ახსენა, ჩვენი მენტალობა უნდა შეიცვალოს. მენტალობრივ ეთანხმები, თანაც არა. რადგან მოსახლეობის მოსახლეობის სიღარატაკის ზღვარს ქვემოთ ჩვენ მოსახლეობას მოსახლეობა არის მოსახლეობის უმრავლესობა არის სიღარატაკის ზღვარს ქვემოთ. ადამიანს რომელსაც შვილების გამოყოფის პრობლემა შეუქმნა ქვეყანა ვერ ახერხებს მომავალზე ფიქრს. მას დღევანდელი ხეობის გადასატანი თუმცა გაცნობთ მომად რომ ყველაფერი შეიძლება. არ უნდა მომცეთ თავისუფლება ვიყოთ ეგოისტები პირიქით. ერთად უნდა ვისრულოთ ჩვენი ქვეყნის სიძლიერესა და ერთიანობას. ახლა მე მინდა შევსაუბროთ განათლების სისტემაზე. უმაღლესი განათლება ბაკალავრიატის პრიორიტეტული სპეციალობებს აფინანსებს. პრიორიტეტული სპეციალობებს აფინანსებს სახელმწიფო. მაგისტრატურას და დოქტორანტურას ფინანსდება ფონდით. ეს უკვე ჩვენი ხედვაა. ფონდით, რომლის ბიუჯეტის მთლიანად სახელმწიფო ბიუჯეტით და კერძო პირების შემოწირულობებით შეიძლება. უფასო იქნება სკოლამდე და საშუალო განათლება. ეს არის მთავარი ფირთვი განათლებისა, რაც ჩვენ შეგვიძლია მოიცეს ჩვენს ახალგაზრდებს. ეს არის ის, რითაც შეგვიძლია ავზარდოთ უკვე სხვა მენტალობით, ახალგაზრდობა, რადგან ჩვენ რა განათლებას გავიზარდოთ. ეს კი ამთლიანად შეცვლილი, უფრო დემოკრატიული ახალგაზრდობის მიღება შეგვიძლია, უფრო ლიბერალური და უფრო ტოლერანტული ახალგაზრდობის მიღება შეგვიძლია. ეს არის მცირე რისკაფეთებაც, ახლა ჩვენ შეგვიძლია რისკაფეთებაც შეგვიძლია შემოხვდებას. ჯანდაც მოკლედ ჩვენ აუცილებლად გავაკეთებთ სახალხო დაზღვევას. წლიური 30000 ლარის ქვემოთ შემოსავლების მქონე პირების დაზღვევის სახელმწიფო. მოწესრიგებულია ჯანდაცვის ობიექტები და აღჭურვილია მათი შენობები. საჭირო აპარატით. საპენსიო და დავაუცილებლად დავნერგოთ საპენსიო ფონდს. სახელმწიფო კერძო და საპენსიო ფონდთან. ახლა უნდა გადავიდეთ სასამართლო რეფორმაზე. მოგესალმებით, საქართველოში 2011 წელს ბოლოს მომხდარი სიტუაცია უკეთრად აისახა ჩვენს როგორც ჩვენს კოლოკიაზე, ასევე ჩვენს ნერვებზე და ხალხმა უკვე შეწყვიტა ფიქრი, შეწყვიტა ნდობა და ჩვენ გვინდა რომ შემოვიდეთ ახალი სისტემები. სასამართლო აუცილებლად უნდა იყოს რეფორმირებული და აუცილებლად ყველა სამართალდამცავი ორგანო უნდა იყოს დეპოლიტიზაციის. აუცილებლად უნდა მოხდეს მათი დეპოლიტიზაცია. და აუცილებლად ყველა აბსოლუტურად ყველა სასამართლო თუ ძალოვანი სტრუქტურა უნდა იყოს მიახლოვებული მაინც ევროსტანდარტებთან. ეს რაც შეეხება სასამართლო რეფორმას და სასამართლო სისტემას. ახლა გადავალ თავდაცვას. მოგეხსენებათ თავდაცვა ქვეყნისთვის არის ერთ-ერთი ძირითადი ხერხემალი, რადგან აგებული არის ყველა ის სისტემა, რაზეც მინდა რომ დღეს გელაპარაკოთ. სახელმწიფოს 2008 წლის ომი. სადაც გარკვეული დავინახე პრობლემა. საავადმყოფო იქნება სარეზერვო სამსახური, სადაც ეს სახელმწიფო ვადა გაიზრდება. ქვეყნის ჯარი შეიძლება საკონტრაქტო პირობებით აყვანილი მოტივირებული ახალგაზრდებით. ახლა მინდა საგარეო ურთიერთობებს შევხედოთ. საგარეო ურთიერთობების ხრი საქართველოს აგრძელებს საერთაშორისო მისიებში მონაწილეობას და მსოფლიოსთან ერთად ტერორისტთა ბრძოლაში, რადგან ტერორიზმის ყველა
და ხდება რუსი ფოლკლორის საფრთხე არის. დაკავებული და ახლა მინდა გადავიდეთ ჩვენს ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, წინა გამოსვლაზე ვილაპარაკეთ თემაზე. დაკარგული ტერიტორიებთან დაკავშირებით. მე ფილოსოფ ერთხანეს. ჩვენ დღეს გვაქვს თემენის დაფესის პოლიტიკა. მე ყოველ შემთხვევაში ასე ვხედავ. რეალურად თქვენებში ჩაიხედეთ. არანაირი აგრესია არ იქნებოდა რომ არა პირების სურვილებისა. ამ სურვილების მიხედვით აიწყო ყველაფერი. დაიწყო აგრესია ჩვენ ხალხ შორის. მე თავაზობ დავიწყოთ თემენისა უკაცრავად აღიარებისა და პარტიების პოლიტიკა. ის საფრთხე, რომელიც აფხაზების მიმართ, ის საფრთხე, რომელიც ოსების მიმართ აღიარებს თუნდაც ერთ დანაშაულს. ის ოსი, რომელიც აღიარებს ერთ დანაშაულს თუნდაც ქართველების მიმართ და ერთ დანაშაულს აღიარებს ის აფხაზ ქართველების მიმართ, ეს თემა დასაწყისი უთერთობის დათობისა. ვერანაირი კულტურული, სპორტული და ვერანაირი საგამართლებო ღონისძიება ვერ მოერგება იმ სისტემას, რაც დღეს გვაქვს. ეს აღიარების პოლიტიკა არ დავიწყეთ. ჩემს ძალიან დიდი ტკივილია, ვინაიდან მიმუშავია რეინტეგრაციის განხრით და შევხედი ვარ ძალიან ბევრ აფხაზსა და ოს. მეც გორის მოსახლე ვარ. ახლა ქვეყნის ძირითადი პრიორიტეტი მინდა სოფლის მინდა ქვეყნის ძირითადი პრიორიტეტი სოფლის მეურნეობის მიმართ. უნდა განვითარდეს ყველა ის სტრუქტურა. დავთქვით მე ვენახეობიდან, აგერ გორში ჩვენ ვიცით რომ არაჩვეულებრივობაში მოდის, მაგრამ ბიზნესი არის ძალიან როგორი თქვა, დაკრენებული, რადგან მის განზიდვა, გატანა სხვა არ ხდება. რეალურად არ ხდება, შენ შეიძლება სადაც სალკეული სტრუქტურები აფინანსება და გააკეთო. ჩვენ გავდეთ აუცილებლად ტრანსიტული ქვეყანა. ჩვენ გავიტანთ ყველა იმ საშუალებას, ყველა იმ მზაბოდს, რასაც საქართველოში დააუზადეთ. მოგეხსენებათ, სამი რესურსები გვაქვს. ახლა მინდა გარე პოლიტიკაზე ვილაპარაკო. რა თქმა უნდა, ჩვენ ვაგრძელებთ ევროკავშირისკენ, თუმცა ვარ ევროკავშირის და უკვე ასპირანტი, ადათოსერი და ევროკავშირის ასპირანტი და ვფიქრობ, ყველაფერი ეს ჩვენს ქვეყანას მისცემს საშუალებას, რომ ის ხალხი, ვინც დღეს ჩვენ სიგარეტის ზღვარს ჩვენ მოთქვამს, ფეხზე წამოვაყენოთ, მისცემს საშუალება, რომ არაზოს აღარ დაესმის სულიერად, არაზოს აღარ იფიქრონ იმას, რომ მე დღეს ვის ხავ ის ფული, რომ მე შვილებს საშუალებას მოუტანო. რეალურად ჩაიხედეთ თქვენს გულებში. არ ქონიეთ ისეთ შემთხვევა, რომ სახში იმის გამო რომ რაღაცა ოჯახური პრობლემის, ფინანსური პრობლემების გამო თქვენ რეალურად ფულის გატეხვა მოგიწევთ, ერთი ფული ხუთ კაცზე დაგინაწილებიათ. საქართველოში დაუნდა დამთავრდეს ის დრო, აუცილებლად უნდა დამთავრდეს ის დრო, რომ კაცი თქვენში იქნება 300 ლარს ხელფასი. ეს არის ქართველი კაცი დაცინო რეალურად. მე მინდა ვიხილო თქვენთან ერთად საქართველო გაძლიერებული, აყვავებული და გამთლიანებული, რა თქმა უნდა. უბრალოდ ერთი ძალიან კარგი მაგალითი მინდა მომყანო. ჩვენ ვიცით მისთანაკუთრება სამომავლო ეგეთები და გარეკანებთან ეს სტრატეგიული ურთიერთობა. ესენი იქნება, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატები, ისრაელი და პოლონეთი და ბალტიისპირეთის ქვეყნები. რეალურად ამ ქვეყნებთან უნდა დავაკავშიროთ ჩვენი ბიზნეს ტრანზიტი. მე ვთქვით, ყველა რეალურად აღიქვათ, შემომხედეთ თვალებში და მოიხსენოთ თვალებში, სანამ ამ თვალებიდან არ დაინახავთ სიმართლეს. დიდხანს დავწერთ ამ ქვეყნებში. იმიტომ რომ მე ყველანაირად შევცეთ, თქვით მე ჩვენი ბინა, ის შიდა პოლიტიკა, ის გარე პოლიტიკა, რაც ჩვენ შემოგთავაზებთ. ჩემი ხალხია სამშობლო.